გიორგი მოგესალმებით თქვენ უყურებთ ქრონიკას 14 საათზე მე ქეთი ლაცაბიძე ვარ. Ოჯახური ღირებულებებისა და არასრულ წლოვნის დაცვის შესახებ კანონი ხელმოწერილი არა, შეფასებები კეთდება, მოგიყვებით რამდენიმე წუთში. ამერიკის საელჩოს ქარდები სოციალურ ქსელში და გამოხმაურებები ქრონიკაში. Ოჯახური ღირებულებებისა და არასრულ წლოვნის დაცვის შესახებ კანონი ძალაში მაინც შევა. კონსტიტუციის შესაბამისად პროექტს ხელი პარლამენტის თავმჯდომარემ მოაწერა. ქრონიკის ეთერში სოფო ბერიძე გვიერთდება და პოლიტიკურ შეფასებებს გაგვაცნობს. Salome Zurabishvili's uari martveli partiistvis morigi daasturia, rom prezidenti opozitsiastan ertat LGBT propagandis mkharis dgas. Saparlamento umravlesobis liderma socialur kselshi dazera, rom 26 septembers kartveli khalkhis archevani, kartuli otsnebistvis erdgvari davaleba ikneba, rom igive kveqnis umagles kanonshi, anu konstitutsiashi chaizeros. Bunebrevia dges isev kitkhet opozitsias, ratom ar dauchires mat mkhari aghnishul sakanomdeblo initsiativas saparlamento ganxiluebis dros. Георги Вашадзем бойкоти მოიშველია, თუმცა ოპოზიციისგან რეალურ არგუმენტებზე მეტად ძირითადად პოლიტიკურ დემაგოგიას ვისმენთ. Რუსული კანონის მიღების შემდგომ ჩვენ პარლამენტში არ ყოფილვართ, არაფერში არ ვიღებთ მონაწილეობას. რაც შეეხება მთლიანად ამ თემას, დღეს საქართველოს ნომერ პირველი საკითხი რაც აწუხებს არის მოვიშოროთ ივანიშვილი და ქართული ოცნება და წავიდეთ ევროკავშირისკენ. ყველა ყალბი დილემა, რომელიც შემოდის ქართული ოცნების მხრიდან, შემოდის იმიტომ, რომ იძალებდნენ ადამიანების გონებას და ტვინს და მეტი სხვა ამოცანა ამას არ აქვს. ანტიკონსტიტუციურ კანონს პრეზიდენტმა რომ ხელი არ მოაწერა, რა თქმა უნდა ის იმსახურებს შეკებას. ეს არის ყველაზე სულელური, გოიმური განცხადება. ოხ, ერი და ბერი. Шало Папуашума ხელი მოაწერა კანონს ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ, რომლის მხარდაჭერაზე კოლექტიურმა ნაცმოძრაობამ და ხელმოწერაზე სალომე ზურაბიშვილმა უარი თქვეს. ისინი დგანან ლგბტ პროპაგანდის მხარეს. დასკვნაც არ სჭირდება, ეს უბრალოდ ფაქტია. 26 ოქტომბერს ხალხი დაგვავალებს, რომ მიგივე ჩაიწეროს კონსტიტუციაშიც, რათა ვეღარავინ შეძლოს მისი შეცვლა. Მხოლოდ ღირსებით ევროპისგან. ეს იყო საზოგადოების უმრავლესობის, აბსოლუტური უმრავლესობის დაკვეთა. Та საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობის დაკვეთა აღასრულა უმრავლესობით არჩეულმა ხელისუფლებამ, ქართულმა ოცნებამ. თავისი აი ამ დამალობანი ქართლის მოწერით და ასე შემდეგ კაფიოთ და ღიად დააფიქსირა ის პოზიცია, რასაც ვამხელდით, რომ ისინი შინაგანად ეწინააღმდეგებოდნენ ამ კანონს. ჩვენ წინასაარჩევნო კამპანიის დროს დასაწყისშივე ვთქვით, რომ ჩვენ გვეჭირებოდა ხელში ეროვნული დროშა ოპოზიციას ზურაბიშვილის თამადობით ექნებოდა ხელში LGBT დროშა და ეს ასეც მიდის ახლა უკვე ოფიციალურად ჯერ ზურაბიშვილმა ხელი არ მოაწერა კანონს რაც ნიშნავს იმას რომ ეს LGBT დროშა გაიფორმა ოფიციალურად მამ ხალხს ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას NGO-ებს ზურაბიშვილის თამადობით უნდა საქართველოს გაელგებეტება. ხალხში რო დავდივართ, ბევრი ახსნა განმარტება აღარ გჭირდება საზოგადოებისთვის, რომ აი ვინ არის ეგრეთ წოდებული ნაცმოძრაობის პრეზიდენტი ზურაბიშვილი და ვინ არის ოპოზიცია, რომ უნდათ საქართველოს გაელგებეტება. Salome Zurabishvilis uaris shemdeg LGBT propagandis zinaagmdeg kanons kheli sakartvelos parlamentis taumjdomarem dges moatsera kanonis sabolo versiashi tseria rom is gamokveqnebidan me 60 dges amokmetdeba. Მადლობა სოფო, ვუსმენდით სოფო ბერიძეს. Ოჯახური ღირებულებებისა და არასრულ წლოვნის დაცვის შესახებ კანონპროექტზე ხელის მოწერა ყველაზე დიდი ლეგიტიმაციის ხელმოწერაა. ასეთია პარლამენტის თავმჯდომარის შეფასება. შალვა პაპუაშვილის თქმით, სალომე ზურაბიშვილმა უარი თქვა ხელი მოეწერა კანონზე, რომელიც იცავს ადამიანისთვის ყველაზე ღირებულს, ოჯახსა და ბავშვებს. დღეს საქართველოს კონსტიტუციის თანახმად ხელს ვაწერ ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანის დაცვის შესახებ კანონს, რომელსაც ხელი არ მოაწერა სალომე ზურაბიშვილმა. სიმბოლურია, რომ უსამშობლო და ღირებულება დაკარგული ოპოზიციის ნომინალური ლიდერი, რომელადაც იქცა მილევადი პრეზიდენტი, უარს ამბობს ხელი მოაწეროს კანონს, რომელიც იცავს ადამიანისთვის ყველაზე ღირებულს, ოჯახსა და ბავშვებს. ამ უარიდან კარგად ჩანს, სად დგას სალომე ზურაბიშვილი. Და სად დგანან მას ამოფარებული უსამშობლო ოპოზიციონერები, რომლებსაც იმდენი გამბედაობაც არ აღმოაჩნდათ, რომ ღიად გამოეხადათ აზრი ამ კანონთან დაკავშირებით და სამარცხინოდ გაიპარნენ
დარბაზიდან კანონზე განჭისყრის დროს. კანონი, რომელსაც ხელს ვაწერ, არა სახავს მიმდინარე დროებით ცვალებად იდეებსა და იდეოლოგიებს, არამედ ეფუძნება საღაზრს, ისტორიულ გამოცდილებას და საუკუნეებით გამყარებულ ქრისტიანულ, ქართულ და ევროპულ ღირებულებებს. კარგად მესმის, რომ ამ კანონის ხელმოწერა კრიტიკას გამოიწვევს ზოგიერთი უცხოელი ბარნიორისგან, მაგრამ ქართველებს არასოდეს შეგვშინებია სხვათა შეფასებების, როდესაც ამას ჩვენ ირწმენა, საღი აზრი და ქვეყნის სერთგულება გვავალდებულებდა და როდესაც ვხედავდით, რომ ცივილიზაციური დინებები არასწორ კალაპოტს ჭრიდნენ. ამან გამოგვატარა ათასწლეულები. ასე შევინარჩუნათ ჩვენი იდენტობა. ამავე დროს, იმავე უცხოეთში ჩვენ ვხედავთ მილიონობით ადამიანის სულისკვეთებას, რომელიც თანხმობაში ამ კანონთან. ეს კანონი იცავს ყველა მოქალაქის უფლებას, მათ შორის გამოხატვის თავისუფლებას ისე, რომ სხვა ადამიანების უფლებები არ შეილახოს, რაც არის კიდეც ნამდვილი დემოკრატიის არსი და იდეა. შემწყნარებლობა იყო, არის და იქნება ქართული ხალხის გამორჩეული თვისება, თუმცა უნდა გავაცნობიეროთ ისიც, რომ შემწყნარებლობა ერთმანეთის პატივისცემაზე და დაფუძნებულ თანაცხოვრებას გულისხმობს და არა ერთმანეთის ჯინაზე ცხოვრებასა და სხვის ერთმანეთისა და ღირებულებების უგულებელყოფით სამოქალაქო მშვიდობის დარღვევას. ეს კანონი ერთ-ერთია, რომელსაც ყველაზე დიდი სახალხო მხარდაჭერა აქვს. 2024 წლის 17 მაის მილიონამდე საქართველოს მოქალაქე გამოვიდა საქართველოს ქალაქების ქუჩებში, რითაც შედგა ფაქტობრივად რეფერენდუმი ამ კანონზე. მისი მიღების პროცესში ჰქონდა ასევე განხილვები რელიგიური კონფესიების წარმომადგენლებთან, სადაც როგორც საქართველოს მართ მადიდებელმა ეკლესიამ, ისე სხვა რელიგიურმა კონფესიებმა სრული მხარდაჭერა გამოუცხადეს ამ კანონის სულისკვეთებას. ამიტომ ჩემთვის ამ კანონზე ხელისმოწერა არის ყველაზე დიდი ლეგიტიმაციის მქონე ხელმოწერა. ხელმოწერა, რომლის უკან დგას ერიც და ბერიც. განცხადებას აგრძელებს ერთიანი ნეიტრალური საქართველო საზოგადოებრივი მოძრაობა, საუბრობს ლგბტ პროპაგანდასთან ბრძოლის შესახებ კანონპროექტზე, ასევე განიხილავს საერთაშორისო გამოხმაურებებს ამ ცვლილებებთან დაკავშირებით. ევროკავშირის დღევანდელი ბიუროკრატია სრულად ექვემდებარება აშშ-ს რეალურ მართველ ძალებს და რომელთა ინტერესიც, პოლიტიკური ინტერესიც არის LGBT დიქტატის დამყარება მთელ მსოფლიოში. შესაბამისად, სწორედ ამიტომ არის ასეთი მძრაფრი რეაქცია ევროკავშირისგან საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებულ საკანონმდებლო ცვლილებებზე. რა ფასის გადახდას ითხოვენ ჩვენგან იმისათვის, რომ თუნდაც მოჩვენებითად დავწინაურდეთ ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე? მოჩვენებიც არ ვამბობ შემთხვევით, იმიტომ რომ არავინ აპირებს ჩვენს ბლოკში გაწევრიანებას, განსაკუთრებით მითუმეტეს ჩვენი სუვერენიტეტით, ტრადიციული ღირებულებებით და ქრისტიანული მორალით. ამას კიდევ ერთხელ ძალიან ნათლად ხაზი გაუსვა ოლაფ შოლცმა იმ განცხადებით, რომ თურმე საქართველოსთვის ევროკავშირის გზაზე შემაკავებელი ყოფილა ის, რომ ჩვენ ვზრუნავთ ჩვენ მომავალთაობებზე და ვზღუდავთ იმ აგრესიულ პროპაგანდას, LGBT იდეოლოგიისა, რამაც არაერთ ქვეყანას დასავლეთში მოუტანა უმძიმესი შედეგები და ამას აჩვენებს კვლევები. თუ აქამდე წინა ხელისუფლების დროს ეს ხდებოდა კულუარული მითითებებით და მთავრდებოდა მერე ამ ქვეყნისათვის საწინააღმდეგო მითითებების აღსრულება, დღეს ეს აღარ არის, ამიტომ დასავლეთი გადავიდა ღია ფორმებზე. ჩვენი მიზანი, პირადად ჩვენი მოძრაობის მიზანი არის საზოგადოება შევახსენოთ ის, რომ ჩვენ ევროკავშირში და ყველანაირ ევროსტრუქტურაში ინტეგრირება გვჭირდება ჩვენი ღირებულებების პატივისცემით და ამ ღირებულების შენარჩუნებით და არა ამაზე უარის თქმით. კანონით ყველა უფლება დაცულია, მაგრამ ის, რომ რაც ჩვენს იდენტობას დაგვაკარგინებს, რაც ჩვენს სუვერენიტეტს დაგვაკარგინებს, ჩვენ ამის მიღების უფლება არ აგვაქვს ჩვენი შთამომავლობის წინაშე. ისე რომ დღეს ამ მოცემულობა აქვს, ვეუბნებიან ან სუვერენიტეტის დათმობა, ან ძალაუფლება. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო არასამთავრობო ორგანიზაციის სამართლიანი არჩევნების მიერ პარალელური ხმის დათვლის, იგივე პივიტის შედეგების გაყალბების თაობაზე ბანერს აქვეყნებს და სვამს კითხვას, რატომ აყენებს ქართული ოცნება ამერიკასთან პარტნიორობას რისკის ქვეშ 1.8%-ის გამო. რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები ამ საკითხის შეფასებისას პივიტის შედეგების გაუბრალოებას ცდილობენ. მართველი გუნდი კი ყველას ახსენებს 2020 წლის მოვლენებს. უფრო მეც მოგვეყვება მეგინ არსავიძე.
სახელმწიფო გუნდში აცხადებენ, რომ ქართველი ხალხის შეურაცხყოფა იმის თქმა თითქოს ისფერის მიერ გაყალბებული პარალელური დათვლის შედეგების გამოქვეყნება უმნიშვნელო მოვლენა იყო. ამბობენ, რომ ისფერის საკუთარი შედეგებით ცდილობდა რევოლუციური პროცესების ხელშეწყობას და თითქმის თვენახევარი მალავდა ინფორმაციას პივიტის გაყალბების შესახებ. ურეიტინგო ოპოზიციას, როგორც ჩანს, ახლაც უცხოეთთან გაკეთებულ განცხადებებთან ერთად ისევ მოკავშირე ორგანიზაციების იმედი აქვთ და ცდილობენ ისფერის დაცვას. Მე ვხედავ პრობლემას იმ ვინძურ კამპანიაში, რომელსაც ქართული ოცნება აწარმოებს. დანარჩენი ყველაფერი არის შეთხზული ბოდოა. მე არაერთხელ მითხოვს, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით მართული გუნდი იტყუება. შეუძლებელია, რომ რაღაცა საყოველთაო მღელვარების თუ ასე ვთქვათ რევოლუციის საფუძველი ყოფილიყო. იყო ტექნიკური შეცდომა და გასწორდა ადღეში. პირდაპირ სახელმწიფო ხაზინიდან ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსდება, USAID არის მისი მთავარი დონორი და ყველას კარგად გვახსოვს 2020 წელს რა დაატრიალეს. შანსი აღარ ჰქონდათ, რომ უნდა ეღიარებინათ ეს ყველაფერი და ესე უტიფრად გამოვიდნენ და უი უკაცრავად შეგვეშალა. კიდევ ერთხელ მეორე, ამე სამაგიდო თამაშს თამაშობდით და შეეშალა. ამის შემდეგ ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს გავისმეთ, რომ კარგით რა გახდაო ეს ისფერი. დაიყო მეც არის შეცდომა ქვეყანაში რევოლუციის მოწყობის ცდელობა იმ ვითომ არასამთავრობო ორგანიზაციების ორგანიზებით და კოლექტიურ ნაცმოძრაობისთვის, ესე ვთქვათ, ამ კარგვანშის მიცემა. ეს იყო მეც არის შეცდომა. არა, მეგობრებო, ეს არ იყო და ესეთი განცხადება არის პირდაპირ შეურაცხყოფის მიყენება საზოგადოებისთვის. ეს არის მაგალითი იმისა, რომ სამწუხაროდ საელჩოს მხრიდან იყო ხელის გადაფარვის პოლიტიკა აი ამ ისფეთზე, რომელმაც გააყალბა არჩევნები და ეს ახლა აღარ გამოდგება. ახლა უკვე აღარ იქნება იმდენი სანდოობა, მინდა ეს თქვა და იცოდეს საზოგადოებამაც საქართველოში და უცხოეთშიც. საელჩომ ხელი დააფარა ისეთ ორგანიზაციას, რომელმაც თვითონ აღიარა გაყალბების შედეგები და გამომდინარე აქედან ამაზე რომ არც მოდის მოიხდი და არც განმარტავ, ბუნებრივად სანდოობის ხარისხი იწევს ქვევით. 2020 წელს ისფედმა პარალელური დათვლის შედეგები 1 ნოემბერს გამოაქვეყნა. სწორედ მათი გაყალბებული მონაცემები გამოიყენა მაშინ ოპოზიციამ, რომელიც არჩევნების გაყალბებაზე საუბრობდა და აქციებს მართავდა. როგორც შემდეგ ორგანიზაციის მაშინდელმა ხელმძღვანელმა აღიარა პივიტის არასწორი მონაცემების შესახებ, იმაზე ადრე იცოდა, ვიდრე საზოგადოებას აცნობებდა. სწორედ ელენე ნიჟარაძემ აღიარა ასევე ის, რომ ნოემბრის ბოლოს ინფორმირებული იყო ასევე USAID ქართველ ხალხს კი სიმართლე თითქმის თვენახევრის შემდეგ, მხოლოდ 11 დეკემბერს გაუმხილეს. ესეც იმის გამო, რომ სხვა გზა არ ჰქონდათ, რადგან შეცდომაზე მართველი გუნდიდან არაერთხელ მიუთითეს. ქრონიკის ეთერში მეგინ არსავიძე საუბრობდა. ამერიკის საელჩო კიდევ ერთ ქარდს აქვეყნებს, სადაც წერია, რომ იზოლაციაში ქვეყნები ვერ ვითარდებიან. დიპლომატიურ უწყებას ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი მამუკა დინარაძე სოციალურ ქსელში სარკაზმით პასუხობს. ეს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ახალი განცხადებაა. მოუწოდებ ირაკლი კობახიძეს, მოუწოდოს რაჟდენ კუპრაშვილს, არ მიანიჭოს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტის სტატუსი. რადიო თავისუფლება ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს პასუხს ასაჯაროვებს, რომელშიც ნათქვამია, რომ ბიძინა ივანიშვილის ან მისი ოჯახის წევრების წინააღმდეგ შეერთებულ შტატებს ფინანსური სანქციები არ დაუწესებია. განცხადებაში ასევე წერია, რომ შტატების სახაზინო დეპარტამენტი საჯაროდ აქვეყნებს ყველა ფინანსურ სანქციას. ცრუ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ბიძინა ივანიშვილის საზღვარგარეთ მცხოვრებ შვილებს საბანკო ანგარიშებზე წვდომა შეეზღუდათ, კეზერაშვილის ტელევიზიამ გაავრცელა. ბიძინა ივანიშვილის ან მისი ოჯახის წევრების წინააღმდეგ შეერთებულ შტატებს ფინანსური სანქციები არ დაუწესებია. ამერიკის შეერთებული შტატების სახაზინო დეპარტამენტი საჯაროდ აქვეყნებს ყველა ფინანსურ სანქციას. ბოდბელი ეპისკოპოსი იაკობი ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწეს ჯიმ ობრაიენს შეხვდება. ინფორმაცია ამის შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტის ვებგვერდზეა განთავსებული. შეხვედრა სახელმწიფო დეპარტამენტში თბილისის დროით 19 საათსა და 30 წუთზე გაიმართება. ადამიანებს ისე გააკეთეთ, თქვენ უწმინდესობა, მაგ განცხადებაო. პატრიარქია და გააკეთეთ.
Cartul Ucrainul urtier tobeb sazugadoba cartul ipceli ganscha debit echmianeba. Amastan saubaria Ucrainii sagareo sakmeta sa ministros poziția ze sadat dagmes Ucrainii sinarde grusatis daundobelio miședegebis tematicis politicul reclama și gamoreneba. Chuen cartulebi da ucrainelebi vart istoriulat zmebi. Მეგობრები და გამორიცხულია ჩვენ შორის შუღლი ვერ უნდა იყოს და არ უნდა იყოს ვიღაც ვიგინდა რა პოლიტიკოსების გამო რომლებსაც საკუთარი ვიწრო ინტერესის დაკმაყოფილების გამო შეუძლიათ ამ ორ ერთ შორის ჩააგდოს შუღლი ჩვენგან გარიყული პოლიტიკოსები რომლებსაც ჩვენ თქვით უარი და მკაცრი უარი უთხარით თან ისეთი უარი რომ ეს ადამიანები სისხლის სამართლის დანაშაულისთვის იძებნებიან დღემდე იძებნებიან და მაშინ მეორე მესამე დღეს ისინი იყონეს და ხელისუფლებაში ჩასვეს. თავიანთ გვერდით დაიყენეს. ეს რას ნიშნავს? პირადი მეგობრები ყოფილან. ესე იგი ქვეყნებს შორის მეგობრობა მათთვის ინტერესი არ ყოფილა. ჩვენ ვიქნებით სამართლის მხარეს, სიმართლის მხარეს და ამ ორ ერთ შორის ურთიერთობა დარწმუნებული ვარ უფრო და უფრო დათბება. 2025 წლის ბიუჯეტის პროექტის პირველადი ვერსია განათლებისა და მეცნიერების კომიტეტში განიხილეს. ბიუჯეტის პარამეტრები კანონმდებლებს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ წარუდგინა. პროექტის მიხედვით დაფინანსება იზრდება ყველა მიმართულებით. გათვალისწინებულია მასწავლებლების მანდატურებისა და საბავშვო ბაღის თანამშრომელთა ხელფასების ზრდა. გარდა ამისა, 2022 წელს საჯარო მოხელეთა ანაზღაურების მარეგულირებელ კანონმდებლობაში განხორციელებული ცვლილებების შესაბამისად, 2025 წელს გათვალისწინებულია საბიუჯეტო ორგანიზაციების დასაქმებულთა ანაზღაურების 10%-იანი ზრდა. 2025 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის ასიგნებები 27 მილიარდ 46 მილიონი ლარით არის განსაზღვრული, რაც 2024 წლის დამტკიცებულ გეგმასთან შედარებით 2 მილიარდ 16 მილიონით მეტია. ჩვენ 2025 წელს გეგმავთ ეკონომიკური ზრდა 5.5%-ის ოდენობით. აქაც შემიძლია თქვა, რომ შედარებით კონსერვატიულად არის, ვინაიდან კიდევ შევხედავთ დარჩენილ პერიოდში წლევანდელ საბაზო მაჩვენებლებს, როგორც ეკონომიკური ზრდის ნაწილში, ასევე გადასახადების ნაწილში და ალბათ ბიუჯეტის ბოლო ვარიანტში შეიძლება ეს გადახედილი იყოს ეს მაჩვენებელი ზრდის მიმართულებით. ხარჯვითი ნაწილი იზრდება 2 მილიარდ 16 მილიონი ლარით, წელს იყო 30 მილიონი ლარი, მომდენო წელს არის 27 მილიარდ 46 მილიონი ლარი. უმაღლეს სასწავლებლების ინფრასტრუქტურისთვის გათვალისწინებული ნაწილიდან ცალკე საბიუჯეტო ხაზით იქნებოდა გამოყოფილი 6 რეგიონული უნივერსიტეტის ინფრასტრუქტურისთვის გათვალისწინებული თანხები. იქნებ წელსაც, ესე ვთქვათ, ეს ცალკე საბიუჯეტო კოდით გამოვყოთ, რა თანხა არის ამისთვის გათვალისწინებული. ამ მიმართულებით გვაქვს იგივე თანხები გათვალისწინებული, თუმცა მე მაგიტო გამომხვილი ყურადღება 15 მილიონზე, რომ ზოგადად უნივერსიტეტების დაფინანსებასთან დაკავშირებით რამდენიმეჯერ მქონდა შეხვედრა სამინისტროსთან ერთად ბატონ პრემიერ-მინისტრთან და ამ კუთხით ალბათ მნიშვნელოვანი ცვლილებები გვექნება ბიუჯეტის საბოლოო ვარიანტში. მომავალი წლიდან ხელფასების სტრუქტურაში თლად მასწავლებლების სადარი ნახტომისებური მატება არ იქნება, მაგრამ ექიმების ხელფასების, სკოლის ექიმების ხელფასების მატების თაობაზე. გარდა მასწავლებლისა, ასევე ხელფასების და იქნება სწორედ ამ მიმართულებითაც, მათ შორის სკოლის ექიმების მიმართულებით, რა თქმა უნდა 500 ლარიანი და 600 ლარიანი ერთიანად არ გამოვა, თუმცა ეტაპობრივად ჩვენ ეს პოლიტიკა არ გვექნება მხოლოდ ერთი წელზე, ანუ ეს იქნება მუდმივად ყოველწლიური ზრდის პოლიტიკა. ეროვნულ გამათავისუფლებელი და ანტისაბჭოთა მოძრაობა კავკასიასა და აღმოსავლეთ ცენტრალურ ევროპაში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში კონფერენცია გაიხსნა. ღონისძიება 1924 წლის აჯანყებას ეძღვნება. კონფერენციაში მონაწილეობენ მეცნიერები პოლონეთიდან, ფინეთიდან, ინგლისიდან, აზერბაიჯანიდან და სომხეთიდან. ეს თარიღი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს აჯანყება ერთისკურ რა თქმა უნდა არის დაკავშირებული დიდ ტრაგედიასთან, იმიტომ რომ ათასობით ქართველი დახვრიტეს საბჭოთა რეჟიმმა 1924 წელს, მაგრამ მეორეს მხრივ საამაყო თარიღია, ვინაიდან ქართველმა პატრიოტებმა მთელ მსოფლიოს გააგონეს საქართველოს ყმა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სამეცნიერო ყრილობა, რომელმაც ძალიან ბევრ სწავლულს მოუყარა თავი სხვადასხვა ქვეყნიდან, როგორც კავკასიიდან, ასევე აღმოსავლეთ და ცენტრალური ევროპის ქვეყნებიდან. იმისთვის, რომ გავაცნობიეროთ რუსეთის პოლიტიკა, ვთვლი, რომ საჭირო არა მარტო ჩვენი ქვეყნის ისტორიის შესწავლა, არამედ სხვა, მისდამი ადრე დაქვემდებარებული ქვეყნებისაც. საჭიროა შევისწავლოთ სხვა ქვეყნების პოლიტიკა. ეს კონფერენცია ნათელს მოფენს რუსეთის პოლიტიკის მთელ რიგ საკითხებს და უფრო გააადვილებს ჩვენს წვდომას სხვადასხვა ქვეყნის ისტორიის საკითხებში.
დანიაში ქართული კულტურის დღეების ფარგლებში ქართული ფილმების ჩვენება გრძელდება. გაიმართა თენგიზ აბულაძის ფილმის „ნატვრის ხის“ ჩვენება. კოპენჰაგენში ქართული კულტურის დღეები კულტურის სამინისტროს ორგანიზებით ტარდება. პროგრამა ითვალისწინებს ქართული ტრადიციული სიმღერისა და ცეკვის, ასევე კინო ხელოვნების წარმოჩენას. Ქონდა ნატვრის ხის ფილმის ჩვენება სინემატეკში. ეს იყო გუშინდელი ჩვენების გაგრძელება პრინციპში, თენგიზ აბულაძის ფილმი ვაჩვენეთ გუშინ მონანიება და დღეს იმდენი სტუმარი გვეწვია ამ ფილმის ჩვენებაზე, რომ დასაჯდომი ადგილიც აღარ იყო კინოთეატრში. ეს რა თქმა უნდა მაჩვენებელია, რომ ქართული კინემატოგრაფია დიდი ინტერესით სარგებლობს დანიის მაყურებელთან. ნაჩვენები გახლდათ თენგიზ აბულაძის უკვდავი შედევრი ნატვრის ხე. ფილმი, რომლის არსებობაც ზოგადად მსოფლიო კინოს ისტორიაში ძალიან ბევრს ნიშნავს. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი და აღსანიშნავი სწორედ ის არის, რომ დღეს ვერც კი წარმოვიდგენდით იმ რაოდენობის მაყურებელი დაესწრო ამ ჩვენებას. Liberty Bank-ი საბანკო ინოვაციების სფეროში ლიდერ კომპანიად დასახელდა. ერთ-ერთ უმსხვილეს კომერციულ ბანკს ჯილდო საერთაშორისო კომპანიების მიერ გადაეცა. აღინიშნა მათ შორის ბანკომატებში მომხმარებელთა მომსახურებისა და ტექნოლოგიების სრულყოფისკენ გადადგმული ნაბიჯები. გარდა ამისა, Liberty-სა და Penki Continental Group-ს შორის ხელი მოეწერა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს. დოკუმენტი სტრატეგიული პარტნიორობის გაგრძელებას ითვალისწინებს. ერთი მხრივ ეს ჯილდო არის ჩვენი თანამშრომლობის აღიარება, რომლებიც ქმნიან და აციფრულებენ სერვისებს. მეორე მხრივ არის Liberty-ის როგორც რეგიონში ინოვატორი ბანკის პოზიციის გამყარება და რაც მნიშვნელოვანი არის ამ სერვისებით, ამ გამარტივებული სერვისებით ჩვენ მოხმარებლებს კიდევ უფრო გავუმარტივეთ და გავუადვილეთ Liberty-სთან ურთიერთობა. ეს მემორანდუმი კიდევ უფრო მეტ საშუალებას გვაძლევს, რომ განვავითაროთ Liberty-ში ინოვაციური სერვისები და პროდუქტები. ნამდვილად ერთ-ერთი ინოვაციური და წარმატებული ბანკია საქართველოში Liberty Bank, რომელიც ბანკომატებზე დანერგა 15 მეტი სერვისი, რასაც ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ჩვენ ერთად ამ პროდუქტს ვქმნით და საქართველოს ბაზარზე Liberty Bank-ი არის ერთ-ერთი ძლიერი და თანამედროვე საფინანსო ინსტიტუტი. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. ქრონიკა პირდაპირ ეთერში 17 საათზე დაბრუნდება ქეთი ქაშაკაშვილთან ერთად. ნახვამდის.